ღმერთო ჩემო, კიდევ კარგი გადავწყვიტე, შიგნით შევსულიყავი ამჯერად. იმდენი პატარა დეტალია, იმდენი პატარა ჯადოსნობა ერთად საოცარ ემოციას გვქმნის. გამონჯებული ვარ, სიტყვებს ვერ ვპოულობ. წარმოუდგენელი, საოცარი ჯადოსნობა ტრიალებს შიგნით. საოცარი სილამაზის ადგილია. მესმის ტურისტულია, მაგრამ სიმართლე გითხრათ, რიგმა ძალიან სწრაფად გაიარა და არ ვიცი, ჩემ რჩევას თუ გაითვალისწინებთ, აუცილებლად უნდა შეხვიდეთ შიგნით. დაახლოებით 140 წლის წინ დაწყებული მშენებლობა ახლა სრულდება, რაც საგრადა ფამილიას მსოფლიოს ყველაზე მაღალ კათედრალად გადააქცევს. შიგნით რომ შედიხარ, სინათლე ისე ეცემა სვეტებს, თითქოს ტყეში ხარ. საგრადა ფამილიას ფერადი შუშები ერთ-ერთი ყველაზე შთამბეჭდავი დეტალია ტაძარში. ისინი ისეა შექმნილი, რომ მზის შუქი სხვადასხვა დროს სხვადასხვა ფერად ანათებს. და შეგრძნება გაქვს თითქოს ტაძრის შიგნით სინათლე მოძრაობს, თითქოს სივრცე ცოცხალია და მუდმივად იცვლება, საოცრებაა. აუცილებლად უნდა ეწვიოთ ამ ტაძარს.